ბათუმის ბულვარი არ არის ხოდ-ხოდ რიგითი პარკი, ეს არის ძალიან მაღალი იდენტობის მქონე ობიექტი, რომლითაც კავშირი და იდენტობა ძალიან მაღალია თავად ბათუმელების, თავად აჭარლების და საქართველოს სხვა რეგიონების მაცხოვრებლებისთვისაც. ეს არის ადგილი, რომელიც ქალაქისთვის არის უმნიშვნელოვანესი ურბანული მორფოლოგიის გეგმარების თვალსაზრისით ერთი და მეორე ეს არის ადგილი, რომელიც მატერიალურ და არამატერიალურ მემკვიდრეობას ერთდროულად ინახავს. ეს არ არის კულტურული მემკვიდრეობის საკითხი, არ არის მხოლოდ კულტურული მემკვიდრეობის საკითხი. ეს არის ღირსების საკითხი და ღირსების საკითხი ჩვენ უნდა დავამტკიცოთ, რომ ჩვენეს შეგვიძლია. ბათუმის ბულვარი ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი და ღირებული პარკია მთელი საქართველოს მასშტაბით, ამიტომაც მას აქვს კულტურული მემკვიდრეობის სტატუსი. წესით ეს სტატუსი მას უნდა იცავდეს არასათანადო განვითარებისგან, თუმცა 90-იან წლებში ნელ-ნელა დაიწყო ბათუმის ბულვარის დეგრადირება, რაც პირველ რიგში აისახა მნიშვნელოვანი და ღირებული ობიექტების განადგურებაში. Და მოგვიანებით უკვე 2000 წლებში დაიწყო ბათუმის ბულვარის ერთი მხრივ დაგრძელება, გაზდა, მას მიემატა საკმაოდ დიდი ნაწილი ტერიტორიისა, თუმცა მეორე მხრივ გაგრძელდა დეგრადირება ისტორიული ნაწილისა, იმ ნაწილისა, რომელიც ყველაზე ღირებულია და რომელსაც კულტურული მემკვიდრეობის სტატუსი ჰქონდა. და ეს დეგრადირება აისახა ისევ იმ ტენდენციაში, რომ ჩაიდგა სრულიად შეუსაბამო ობიექტები და ამავე დროს ნელ-ნელა დაიწყო ტერიტორიების მიტაცება. პირველი ამისი პრეცედენტი იყო ტექნოლოგიური უნივერსიტეტი და დღეს უკვე ვხედავთ მეორე ფაქტს, ეს არის ამბასადორის ყოფილი ბალნეოლოგიური პოლიკლინიკის ადგილას მიმდინარე მშენებლობას, სადაც სრულიად შეუსაბამო 16 სართულიანი ობიექტის მშენებლობა იგეგმება, რომელიც ვერანაირად ვერ განიხილება როგორც საბანკი არქიტექტურა და ვერანაირად ვერ განიხილება როგორც შესაბამისი ობიექტი, რომელიც შეიძლება დაიდგას კულტურული მემკვიდრეობის სტატუსის მქონე ბაღში და ზოგადად რეკრეაციულ სივრცეში. ეს არ არის მხოლოდ ბულვარი, როგორც სარეკრეაციო ობიექტი, თუ შეიძლება ასე ითქვას, არამედ ეს არის ერთგვარი ბუფერი, სწორედ ის სივრცე, ისტორიული მეხსიერების დატვირთული სივრცე, სადაც უნიშნელოვანესი სანაპიროს პეიზაჟი რაღაცნაირად ძალიან ჰარმონიულად გადადის აი ურბანულ განაშენიანებაში. შესაბამისად მისთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ როგორც საპარკე საბაღოს, როგორც სარეკრეაციო სივრცისთვის შენარჩუნებულ იქნას მაქსიმალურად ის ავთენტური სახასიათო ელემენტები, ის ფაქტურა, რაც მას გააჩნია და ეს არ არის მხოლოდ მასზე განთავსებული ნაგებობები, არამედ ის დენდროლოგიური საფარიც, რომელიც მას აბსოლუტურად უნიკალური და ძალიან საინტერესო არის და გააჩნია. თავის დროზე, როდესაც ტექნიკური უნივერსიტეტის შენებლობა მოხდა და ამ ობიექტმა მიიტაცა ბულვარის ტერიტორია, ეს იყო ძალიან ცუდი პრეცედენტი და მესიჯი იმისა, რომ თუ არის ძალაუფლება შესაძლებელი ასეთმა ადამიანმა, უგულეყოს კანონი და მიიღოს სრულიად უკანონო უფლება. სამწუხაროდ ეს პრეცედენტი ისევ გაგრძელდა და ეს უკვე პრეცედენტი აღარ არის. ეს უკვე არის ტენდენცია. ეს არის ტენდენცია, რომელიც ისევ აგრძელებს იმ მესიჯს, ვისაც აქვს საშუალება, მან შეუძლია დააზარალოს ბათუმის ბულვარი, მან შეიძლება მოჭრას ბათუმის ბულვარს ტერიტორია და მიითვისოს ისე, რომ ეს არანაირ სარგებელს არ აძლევდეს არც ქალაქს, არც ბათუმის ბულვარს. ბულვარში განაშენი მცირე სახის ობიექტები ისტორიულად ყოველთვის არსებობდა, იმიტომ რომ ეს იყო მის ფუნქციასთან დაკავშირებული მნიშვნელოვანი ობიექტები, რომლებიც რაღაცნაირად ხელს უწყობდნენ აი ამ ფუნქციის მრავალფეროვნებას, დასრულებას. ერთი რომ ასეთი პრეცედენტის დაშვება ბათუმის ბულვარში არის სრულიად წარმოუდგენელი და კატეგორიულად მიუღებელი, იმიტომ რომ ის ცვლის მის მთავარ ფუნქციას, სახასიათო
საკაბინეტო ფუნქციას ერთ-ერთი და მეორე პრეტენდენტულად ამგვარი ფორმის, ამგვარი არქიტექტურული გამომსახველობის, ამგვარი მხატვრული სახის ნაგებობა ფაქტიურად კლავს არამხოლოდ თვითონ ბულვარს, არამედ მთლიანად ისტორიულ ქალაქს. ბათუმი არ არის მხოლოდ აი ეს რაღაცა ბადისებრად ჭადრაკისებულად დაგეგმარებული ქუჩები, ხო? ეს არის პანორამა, რომელიც ასევე იშლება ზღვიდან, რომელიც სხვადასხვა ხედვის წერტილებიდან მოსჩანს. და ამგვარი ტიპის უკვე გაფუჭებული, უკვე ჩარეული, რომელიც აი ამ მონაკვეთში ძალიან მძაფრია, ჩარევა ფაქტიურად აი ლახვარს ცემს მთლიანად ქალაქის სივრცობრივ არქიტექტურულ მახასიათებლებს. პირველ რიგში მნიშვნელოვანი იყო, რომ აჭარის მთავრობას, ქალაქის მერიას, კულტურის სამინისტროს არ დაეშვა და შეეჩერებინა ამბასადორი, რაც იქნებოდა მკვეთრი გზავნილი, რომ დაუშვებელია ბათუმის ბულვარის რაიმე ტიპით ხელყოფა. Და რადგან ეს ახლა მოხდა, ახლა უკვე ბურთი საზოგადოების მოედანზეა და ჩვენ ყველაფერი უნდა გავაკეთოთ იმისთვის, რომ ვთქვათ, რომ სივრცეში, რომელიც ჩვენთვის მნიშვნელოვანია, რომელიც ჩვენთვის არის ერთ-ერთი მთავარი რეკრეაციული სივრცე, დაუშვებელია და არავის მიცემს უფლებას, რომ ეს სივრცე მიითვისოს. და აი ბოლოს მინდა ვთქვა, რომ დალფონსი, რომელიც იწოდებოდა ფაქტიურად აი ამ სანაპირო ზოლის ბათუმის კეთილი გენია, ეს პროექტი საპირისპიროა, ეს არის ბოროტების გენია, რომელმაც შეიძლება ძალიან ცუდი მაგალითი მოგვცეს ქალაქის სამომავლო განვითარებისთვის.